ლეიბორის ტული პარტიის ლიდერი დღეს ზესტაფონში იმყოფებოდა შარვან ათელაშვილმა მოსახლეობა ზესტაფონის მუნიციპალიტეტში პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზურაბ ობოლაძე წარუდგინა. ლეიბორის ტული პარტიის ლიდერმა შეხვედრაზე ზესტაფონის მოსახლეობას პარტიის ხედვები გააცნო. შარვან ათელაშვილის თქმით, არც ერთი ოლიგარქი საქართველოს პარლამენტში არ უნდა მოხვდეს. დღეს საქართველოს გამარჯვება გადის მილიონერთა კლანის დამარცხებაში, რომლებიც ყველა ხვრელით მოძრებიან პოლიტიკაში. ზესტაფონში ივანიშვილმა წამოაყენა თავისი ბიზნეს ამფსონი, ფეროშენადნობთა ქარხნის მიმტაცებელი, ჩვენი მილიარდების მიმთვისებელი უკვე 20 წელია, საქართველოს სიღატაკეში დამტოვებელი ფეხბურთელი ბანდიტი ილია კოკაია, რომლის გასვლა საქართველოს პარლამენტში ნიშნავს, რომ ზესტაფონისგან არაფერი აღარ დარჩება და საქართველოსგანაც არაფერი აღარ დარჩება. ჩვენ ამ ბანდიტს ვუპირისპირებთ ღირსეულ ქართველს, ღირსეულ იმერელს, ეკონომისტ ზურაბ ობოლაძეს, რომელმაც თავის დროზე ამხილა კაზინოებში მოკალათებული მაფია და შესწირა თავისი კარიერა და ბიზნეს ინტერესები ამხილებას და ამ ვაჟკაცობას. შესაბამისად, დღეს შენ ბრძენ ზესტაფონს ასარჩევი აქვს კეთილსა და ბოროტ შორის, სინათლესა და სიბნელეს შორის. სიბნელე კოლექტიური ივანიშვილები, ფული და ვერცხლით, სინათლე ჩვენ ყველა ერთად და თუ ერთად ვიდგებით, ვერავინ ვერ მოგვერევა. ზესტაფონი ეს არის ძველი სამრეწველო ქალაქი, ჩვენ კარგად მოგეხსენებათ კომუნისტების პერიოდიდან რამ ხელა მნიშვნელობა ჰქონდა ფეროშენებთან ქარხანას. აქ უამრავი ხალხია დაავადებული, თვითონ მამაჩემი პირადად 40 წელი მუშაობდა ბოდიში. 40 წელი მუშაობდა ფეროს ქარხანაში, მთელი თავის სიცოცხლე შეწირა ფაქტიურად იმ სამრეწველო რაიონსა და ამ ქალაქს და საწყალი თითქოს ვერ გაატანა და უამრავი ხალხი დაავადებული ამ ჩვენი ეკოლოგიიდან გამომდინარედა. მისახედია ყველაფერი ის რო ვთქვათ, რომ მარტო ზესტაფონი მთელი საქართველოს მასშტაბით არცერთი ქალაქი არ მოიძებნება, რომ სადაც პრობლემა არ იყოს, სადაც უზარმაზარი გასაჭირი არ იყოს ჩვენი ხალხის და ჩვენი ერთადერთი მოვალეობა მთელი ქართველი ერის ეს არის ოლიგარქიური მაფიის წინააღმდეგ ბრძოლა.